მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უსჯულოებაი ჩემი. უფრო ის განბანე მე უსჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უსჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემს არს მარადის. შენ ხოლოსა შეგცოდე მე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რაითა განუმართლდე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უსჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვამე დედამან ჩემმან. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტებაი შეიყუარე, უჩინონი და დაფარულნი სიბრძნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხურე მე უსუფითა და გამსწმინდე მე. განბანო მე და უფრო ის თოვლისა გამსპეტაკნე. მასმინე მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უსჯულოებანი ჩემნი ახოცენ. გული წმინდაი დაჰბადე ჩემთან აღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისაი და სულისა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლნე უსჯულოთა გზანი შენი და უმფთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სისხლთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო ბაგენი ჩემი აღახვნე და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთ უმცა გენება მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგმთეს. მსხვერპლი ღმრთისა არ სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხოს. კეთილი უყავ უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღაშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გნთეს მსხვერპლი სიმართლისაი, შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირდნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი.